ბიზნესის კეთების სიმარტივის მხრივ საქართველო პირველი ყოფილა თურმე. კვირას 25 მარტს ღამის 10 საათზე. ეს კაცი ხელიდან არ უნდა გაუშვათ. თქვენ გაქვთ დუმილის უფლება. თქვენ ბრალი გენერალთ ღნიღვების გენოციდის ცდებაში. მულცერიალი ბანანის რესპუბლიკა. მომიყვანე ეს რიჯი გათუ ვიღაცა. გაბარჯობა თქვენ ჯადოქარო. თქვენ ვალდებული ხართ დაგვეხმაროთ. ხალხს არ უყვარვართ. ჯერ ჩემი სურვილი დავიწყოთ. კარგით, შეგისრულებთ. ჩონჩხებიანი ბენდენა მინდა. სანამ სურვილს ჩაიფიქრებ, მეტი სიფრთხილე გმართებს. ვადო, დიხედე, ეგ ჯადოსნური ჯოხი წაართი. არასოდეს მოჭრატოტი, რომელზეც ზიხარ და მიირთვი იმდენი, რამდენიც გერგება. თორემ ყველა გზა მარტო რომში არ მიდის. ბანანის რესპუბლიკა, მეათე სერია.